თბილისი ლიბერალ ინტერნაციონალის აღმასრულებელი კომიტეტის 116-ე სხდომას მასპინძლობს დღევანდელი კონფერენციის მთავარი თემა რწმენის თავისუფლება. ის ლევან ბერძენიშვილმა წარადგინა. ღონისძიება სამდღიანია, შეხვედრებზე სხვადასხვა თემატური კონფერენცია გაიმართება და მას ასამდე ჩამოსული და ადგილობრივი მოწვეული სტუმარი დაესწრება. საქართველოს რესპუბლიკური პარტია ლიბერალ ინტერნაციონალის სრულუფლებიანი წევრი 2014 წელს გახდა. მე მაქვს გამოსვლა დღეს, სწორედ რელიგიის აღსარებლობის თავისუფლებასთან დაკავშირებით, იქნებიან მოწვეული სტუმრები, გარდა ამისა დღეს ჩვენ და ჩვენი მოწვეული სტუმრები ძალიან მაღალი რელიგიის წავალთ ხუდვალეთში საოკუპაციო ინტერწოდებულ გამყოფ ხასთან ვაჩვენებთ რა და როგორ ხდება ჩვენს ქვეყანაში. შეხვედრა ეხებოდა ლიბერალიზმს. ძალიან მნიშვნელოვანია პატივი ვცეთ რელიგიას, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია ადამიანს დავუტოვოთ უფლება არ იყოს რელიგიური. სამწუხაროდ ეს უფლება არის დარტყმის ქვეშ ბევრ ქვეყანაში.